დიახ, ეთერშია რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ. ანუ პირველი საათიდან ამდრომდე თქვენთან ერთად ვიყავი და კიდევ უახლოესი ერთ საათის განმავლობაში ჩვენ რა თქმა უნდა ერთად ვიქნებით. ეთერშია გადაცემა, რომელიც ყოველ პარასკევს გადის არდაიდარდოს უდარდელ ტალღაზე და დღეს პრინციპში მე არაერთხელ აღვნიშნე თხოვნების განმავლობაში, რომ ესე იგი საოცრად საინტერესო და თქვენთვის საყვარელი სტუმრები მიყოლებათ ხო გადაცემის ფარგლებში და აი მოვიდნენ. ესე იგი მომღერალი, რომელიც ყველას ძალიან გვიყვარს, მამკოვნაშვილი ზურადო იჯაშვილი, მომღერალი არჩილ ცანკაშვილი, აი ეს ადამიანები უკვე არდაიდარდო სტუდიაში იმყოფებიან და მე ძალიან მიხარია ის, რომ დღეს ისინი ჩვენი რადიოს და ჩემი გადაცემის სტუმრები არიან. მოგესალმებით, გულთბილი სალამი ჩემგან თქვენ. როგორ ახართ? მიკროფონები ჩართულია, ასე რომ შეგვიძლია ერთდროულად ვისაუბროთ. ხო, მაგრამ თუ ჩვენ არ გესმის ჩვენი ხმა. უი, კარგით, ეხლა მე მოგვარდება ეს პრობლემა. მოგესალმებით, აი ხო კარგია, აი ხო. მოგესალმებით, თაკო, ჩვენო ჭიამაია. მოგესალმებით, რადიო არ დაიდარდო და რა თქმა უნდა მთლიანად საქართველოს. თქვენ არიცით, როგორ მიყვარხართ და როგორ მიხარია ის, რომ ერთად ხედავთ ყველას. გენაცვალოს ჩემი თავი, ძალიან დიდი მადლობა. ძალიან გვენატრებოდით ჩვენს. ხო, მე როგორც მითხრა ზურადო იჯაშვილმა ეთერს მიღმა, ანუ აი ხო მოსკოვშიო რადიოსა უსმენდითო, ხო, ინტერნეტის საშუალებით. ჩვენ ყოველთვის და ძალიან გამიხარდა, ძალიან გამიხარდა. აი და მივხვდი, როგორ გენატრებათ საქართველოს. სწორედ ამიტომაც შეიქმნა ის ახალი სიმღერა, რომელიც დღეს დაპრემიერდება, ხო, ჩვენს ტალღაზე, მაგრამ სანამ ამ ახალ სიმღერაზე ვისაუბრებდეთ, როგორ ხართ, რა ხდება თქვენსკენ, როდის ჩამოხვედით, როდის მიდიხართ, იქნება და აღარ წახვიდეთ კიდეც და დარჩეთ საქართველოში ჩვენ. საიდან ქართველებს ენატრებათ თქვენი სიმღერები, თქვენი შემოქმედება, თქვენი აკოფნა, აკრიხართ აი რაღაც გარკვეულ ღონისძიებებს, რომელიც იმართება თბილისში საქართველოში და აი მოდი ეხლა უბრალოდ კიდე ერთ კითხვას და იმართება კი? Ну, хо имарцеба. Исети сихширит мамка არიმართება, მაგრამ იმართება, რაღაცა რაღაც მე მგონი არაფერი არ იმართება, როგორც მე ხედავდა. მაგრამ იქედან არ ჩანს არაფერი. იქედან არ ჩანს არაფერი. იქედან არ ჩანს. აქედანაც არ ჩანს, მაგრამ ხო არის რაღაცა რამოდენიმე კონცერტი მაინც. შემოკარგო, გენაცვალე, ძალიან დიდი მადლობა. მადლობა რომ მოგვიწვიეთ, იმიტომ რომ თქვენი ძალიან ხშირი სტუმარი ვიყავით, ვართ და იქნებით. რა თქმა უნდა, ვიქნებით. ჩვენ მართლა ძალიან გვენატრებით და გისმენთ, ну ყოველ დღე თუ არა, როცა მაგის დრო გვაქვს და ჩვენი დღევანდელი აი ყოფნა და ჩვენი ჩამოსვლა საქართველოსში განაპირობა იმან, რომ შეიქმნა მართლა შესანიშნავი სიმღერა, მისი ავტორი ახლა სტუდიაშია, ზურადო იჯაშვილი და აპლოდისმენტები. ბრავო, ავტორო, ავტორო. კი, და შვენიერი გალბადონის, ჩვენი მეგობრის ასევე ნანა ცინცაძის ლექსზეა შექმნილი ეს სიმღერა და სიმღერაც ყია ერთად ყოფნა მოგვნატრებია და იქ რა თქმა უნდა ჩვენი მეგობრები და კოლეგები დაამატებენ კიდე ბევრ სათმელს. ზუსტად მაგან განაპირობა აი ამ სიმღერამ, რომ დღეს ჩვენ ვიმყოფებით აქ საქართველოში, რომ მართლაც რომ ერთად ყოფნა მოგვენატრა. მოგვენატრა ის კონცერტები, მოგვენატრა ის გასვლითი კონცერტები. ხო და იმ ამკო რას ვაკეთებთ იმისთვის, აი რომ მოგვენატრა. ნუ თავისთავად სიმღერა შეიქმნა ამ მონატრებაზე. არა მარტო ეს სიმღერა, კიდე ბევრი რამე. აი შორი და ხო უფრო ვერ შეძლებთ ის, რომ აქ რაღაცა ამოწერა. შემო ჭიამაია, შენგენაცვალოს შემო. მე აი იმდენად მსურს რომ აქ იყოთ, ხო ხედავ. აი ხლა გეტყვი ზუსტად მაგას, რომ იცი რა არის. უბრალოდ ჩვენ რატო წავედით აქედან? მაგაზე იყო საუბარი ზუსტად გუშინ წინ გადაცემაში, რომ განაპირობა იმამ, რომ უკვე არაფერს აღარ ვაკეთებ. ჩვენ გვახსოვს ის პერიოდი, როდესაც რო გადავშლიდი ხოლმე ბლოკნოტს 40-45 კონცერტი გვეწერა თვეში. და ეს იყო ჩვენი შრომა, ჩვენც იყო ჩვენი შემოსავლის წყარო. და როდესაც ადამიანი მიჩვეული ხარ ამ შრომას და გინდა გენატრება ის სცენა, გენატრება სიმღერა, გენატრება შენი მაყურებელი და მსმენელი, ავტომატურად უკვე მეორე ფიქრობ, როდესაც ეს ყველაფერი ჩერდება, ფიქრობ სადღაც რაღაცა მოიპოვო და სადღაც რაღაცა გააკეთო. და ნუ დღეისდღეობით ეს ბაზა, სადაც შეიძლებოდა რომ შეგეკვნა და გაგეკეთებინა, ისევ და ისევ იყო ჩვენთვის, ნუ მეორე ვიფიქრეთ, ჩვენ 1000 ადგილას ვიყავით თურქეთშიც ვიყავით. საზღვარგარეთაც ვიყავით მოუსინჯეთ, მაგრამ ნუ ყველაფერი ეს რასაც მუხრუჭი ამოიწია და გავჩერდით რუსეთში და მოსკოვში. და ვაკეთებთ იმ საქმეს, რასაც ვაკეთებთ საქართველოში. ვაკეთებდით და ქართულსაც. და ქართულს კი, და ქართულად.